სხვა ასმაურებად თბილისში ყოველდღიურად დეკემბერში გამართულ აქცია მანიფესტაციას საყდრისის გადარჩენასთან დაკავშირებით. დაიცავი საყდრისი მწვანე დღეები დეკემბერში. ამ თემას შეხმაურები და სამეგრელო სხვა სოლიდარობას უცხადებს საყდრისის გადარჩენისთვის მებრძოლ ყველა იმ ადამიანს, რომლებიც თვეების განმავლობაში ერთიანი სულისკვეთებით სიცივეში, თოვლში, ყინვაში, წვიმაში იდგნენ და იცავდნენ საყდრისს. კარგად მოგეხსენებათ, რომ 2013 წლამდე საყდრისში მიმდინარეობდა არქეოლოგიური სამუშაო პროცესები და მნიშვნელოვანი არტეფაქტურაა აღმოჩენილი, რაც ძველი წელთაღრიცხვით 3500, 2500 წლებით თარიღდება და ასკვნის, რომ აქ უძველესი მაღარო არსებობდა, სადაც ოქროს მოპოვება ხდებოდა და ეს ნაწილი იყო დასახლებული. მინდა რეგიონებში მცხოვრებ ქართულ მოსახლეობას და მთლიანად საქართველოს მოუწოდო, რომ მარტო თბილისის და საყდრისის სთან ახლოს მცხოვრები ადამიანების გადასაწყვეტი არ არის საყდრისის ბედი. რეგიონები უნდა შეუერთდნენ აქცია მანიფესტაციები საყდრისის გადარჩენის თემას, ისევე როგორც უცხოეთში მცხოვრები ქართველები. ჩვენ ახლ მომავალში ვაპირებთ აქციის გამართვას, დაიცავით საყდრისი და სოლიდარობას გამოუცხადებთ თბილისში აქციის მონაწილეებს და ასევე გვინდა, რომ ამ პროექტში ჩაერთოს სხვადასხვა რეგიონები და რეგიონებიდან წამოვიდეს საყდრისის დაცვისთვის ხმები.